ზუგდიდში მომხდარი თავდასხმა, რომელსაც მთელი საქართველო 10 საათის განმავლობაში სუნთქვა შეკრული უცხერდა, საქართველოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური ძარცვა არ არის. რამდენიმე წლის წინ უკვალოდ გაუჩინარებულმა მძარცველმა 9 მილიონი გაიტაცა და გაიქცა. ილია გელაშვილი გაერთიანებული საინკასაციო სამსახურის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო. საქართველოს ბანკში სწორედ მისი მეთვალყურეობით ხდებოდა ინკასაციის პროცესი. კარგად გაწერილი გეგმის მიხედვით საუკუნის მძარცველმა საქართველოს ბანკის ინკასაციის მანქანა, რომელშიც სხვადასხვა ვალუტაში 9 მილიონზე მეტი იყო, თავისუფლების მოედნიდან წაიყვანა. სპეცმანქანას GPRS სისტემა გაუთიშა და პლეხანოვზე მიატოვა. ფული გაიტაცა და ლარსის საბაჟო გავლით რუსეთში გადავიდა. მას ჰყავდა თანამძრახველებიც, რომლებსაც ფული გაქცევამდე დაუტოვა, თუმცა ისინი მალევე დააკავეს, მაგრამ საქმის მთავარი ჭანჭიკის კვალი ვერ გაიგო ამ დრომდე გამოძიება. მიუხედავად იმისა, რომ გელაშვილის მიერ ჩადენილი საუკუნის ძარცვა მაშინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა პირად კონტროლზე აიყვანა, მაინც ამ დრომდე ისიც დანამდვილებით არიციან სადამ ძარცველი მილიონებთან ერთად. ილია გელაშვილი ბორჯომელია, საშუალო განათლება გორში მიიღო. მშობლების გარეშე გაიზარდა მისი მეურვე ურბნისისა და რუისის ეპარქიის მმართველი მეუფე იობი იყო. თუმცა როგორც ჩანს, საით მიდის ილიას კვალი არც მისმა სულიერმა მამამიცის. საჯაროდ არაერთხელ დადეს პირობა, რომ ამ ხმაურიან და მასშტაბურ ძარცვას აუცილებლად გახსნიდნენ. შეგვიბრიდნენ, რომ გაიხსნებოდა ერთი თვის წინ ქუთაისში მომხდარი მასშტაბური ქურდობაც, როდესაც სარდაფიდან მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში შეაღწიეს, გაიტაცეს 9 მილიონი და უკვალოდ გაუჩინარდნენ. კარგად დაგეგმილ ძარცვებს ფაქტია კარგად გამოწვნილი გამოძიება სჭირდება, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ პოლიცია არჩევნებზე ხმების დათვლა მოგროვებას უფრო ოსტატურად ახერხებს, ვიდრე დანაშაულის გახსნას. რეპორტაჟი თამას თხილიშვილმა და გიორგი ჩადუნელმა მოამზადეს. ილია გელაშვილი დაბადებული 1977 წლის 27 ოქტომბერს იმყოფება უცხოეთში. ეს ჩანაწერია მომრჩეველთა სიიდან, რომელშიც საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ძარცვის ჩამდენი პირი ისევ ფიქსირდება. მისი ადგილსამყოფელი შესახებ ცესკოზე მეტი არც შსსმიცის. პირი, რომელმაც საქართველოს ბანკიდან 9 მილიონ ლარზე მეტი მოიპარა ძარცვიდან ზუსტად 5 წლის თავზე, ისევ იძებნება. ილია გელაშვილი საქართველოს ბანკის საინკასაციო სამსახურის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო. საკუთარ დაბადების დღემდე 3 დღით ადრე, 24 ოქტომბერს საღამოს, მან პუშკინის ქუჩაზე მდებარე ფილიალში ფულის ტომრები ჩაალაგა. მანქანა დაქოქა და აღმაშენებლის გამზირის მიმართულებით წავიდა. შემდეგ მანქანა GPS სისტემიდან გამორთო. დატოვა ჩუღურეთის რაიონში. თავად კი ლარსის გავლით რუსეთში დაახლოებით 4 მილიონ ლართან ერთად გაუჩინარდა. ყავდა ნათესავები ჩრდილოეთ ოსეთში. საინკასაციო სამსახურის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ილია გელაშვილი მას შემდეგ გახდა, რაც საქართველოს ბანკმა პრივატ ბანკი შეიძინა. სწორედ პრივატ ბანკის საინკასაციო სამსახურის ხელმძღვანელად მუშაობდა გელაშვილი წლების განმავლობაში. ძარცვიდან და ილია გელაშვილის გაუჩინარებიდან ორ კვირაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმეს სპეციალური ბრიფინგი მიუძღვნა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოს ბანკიდან დიდი ოდენობით ფულადი თანხის ქურდობის ფაქტი გახსნა. გავრცელებული ინფორმაციით, სამართალდამცველებმა თბილისის ერთ-ერთ უბანში გელაშვილის თანამზრახველებს, მამაკაცსა და ქალს მიაგნეს, დააპატიმრეს და ნივთკიცებად თანხის ნაწილიც ამოიღეს. 5 წლის თავზე დაკავებულთაგან ერთ-ერთი თავისუფალია. მას სახლში მივაკითხეთ, რათა ძარცვის შესახებ მეტი დეტალი გაგვეგო, თუმცა კამერასთან გამოჩენა გელაშვილის ყოფილმა მეგობარმა არის სურვა. ძლივს ჩაიფარცხა ეს თემა. გასვლაც არ უნდა და გხვდებით. არ ქონია მონაწილეობა დაგეგმვაში მიღებული. ილია გელაშვილის პირადი ნომრი ძიებისას საჯარო რეესტრის ჩანაწერებში მხოლოდ ერთი მისამართი ფიქსირდება. ნაძალადევის რაიონში ქსოვრელის ქუჩაზე მისულებმა გავარკვიეთ, რომ მისი ქმედების შედეგად არა მარტო საქართველოს ბანკი, არამედ ამჟამად მის ყოფილ სახლში მცხოვრები ორი ოჯახიც დაზარალდა. გამოუტანია 20000 თუ 25000 და პარალელურად ის არ გამოაჩინა და დააგირავა მეგირავნებმა, ვერ გაიგეს ფული ქონდა და ორივე მხრიდან ფული გაიტაცა და პლუს მესავე ბანკიდან. ილია გელაშვილმა თავისი სახლის ორივე სართული ისე დააგირავა, რომ იმავე დროს ერთ-ერთი ბანკიდან ბინის უზრუნველყოფით 20000 დოლარზე მეტი ოდენობის სესხი ჰქონდა გამოტანილი. ერთ ოჯახს დაახლოებით 7000 დოლარი გამოართვა, ოდნავ ნაკლები მეორეს. გელაშვილის გაუჩინარების შემდეგ სახლი აუქციონზე ბანკმა ჯერ იყიდა, მერე კი გაყიდა. ახლა მყიდველი ორი მრავალშვილიანი ოჯახისგან ან ბინის დაცლას, ანაც ქირის გადახდას მოითხოვს. იმ დროს გადააგირავა, როცა მალე წავიდა 5 დღეში.
ორივე ოჯახი დარჩა ფულისა და საცხოვრებლის გარეშე. მეზობლების თქმით, ილია გელაშვილი ქსოვრელის ქუჩაზე ძარცვამდე დაახლოებით 3 წლით ადრე გადავიდა. წინასწარ მაგას მოაზრებული ქონდა, როგორ უნდა მოქცეულიყო. და მასთან ვიღაც მეგობრები მოდიოდნენ, ესევე. ოიმე, ისეთი გოგოები მოდიოდა, ისეთი გოგოები, რომ იყვნენ და თალმაცა და მაცხერინაო. დავით დარბაიძე ილია გელაშვილის მეგობარია, რომელიც ძებნილს ქსოვრელის ქუჩაზე სტუმრობდა. მისი თქმით, ბორჯომში დაბადებული გელაშვილი დიდი ხნის განმავლობაში გორში, ამ სახლში ცხოვრობდა, სადაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში მას მეურვეობას მეუფე იობი უწევდა. დავით დარბაიძე გვიყვება, რომ გელაშვილს რთული ცხოვრება ჰქონდა. ჯერ დედამისმა თავი ჩამოიხრჯო, შემდეგ გარდაეცვალა მამა და ძმა. დარბაიძემ გელაშვილი ბოლოს ძარცვამდე რამდენიმე დღით ადრე ნახა. ძარცვის შემდეგ კი იყო ერთ-ერთი, რომელიც გამოძიებამ დაკითხა. მარტო ჩაიდინე სამხელა რაღაცა ძარცვა, მარტო ჩაიდინე, არავინ არ გარი აბსოლუტურად რა, იმიტომ რომ ტიპი იყო ისეთი, რომ აი დავთვათ რაღაც საშიშროებას მეგობარს ააცილდა ყოველთვის. ისინი აღარ მახსოვს ახლა რამოდენიმე დღის წინ შეხვდით. ვისაუბრეთ ხათაშორს, აი წინასწარ ამის ალბათ ვერავინ ვერ იფიქრებდა, რომ ის რაღაც აპი ან არც ეთყობოდა არც საუბარზე, არც ხასიაზე დაუკრათ. ილია გელაშვილის საქმე ერთ-ერთია, სადაც დამნაშავის დაკავება სამართალდამცველებმა ვერ მოახერხეს. ასეთია ქუთაისში სულ რაღაც ერთი თვის წინ მომხდარი მიკროსაფინანსო ორგანიზაციის გაქურდვაც, როდესაც დამნაშავეები საცავში სარდაფიდან შევიდნენ. იატაკი ამოჭრეს და წაიღეს სეიფი, 900,000 ლარით და ძვირფასი ნივთები. მათი კვალი აღარავის უნახავს, ნაკურდალით გაუჩინარდნენ. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და უსაფრთხოების ექსპერტები ბოლო პერიოდში გახშირებულ კრიმინალს მძიმე სოციალურ ფონთან ერთად გამოძიების არაეფექტურობას და ხელისუფლების პოლიტიკას უკავშირებენ. თუ კი ხედავს დამნაშავე, რომ სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ნაბიჯები არის არაეფექტიანი, ვერ აკავებენ და დამნაშავეებს ვერ პოულობენ მის ქვას, თავისთავად სხვებს, რომლებიც უყურებენ ამას ტელევიზიით, უჩდებათ კვლავ მოტივაცია, რა თქმა უნდა, რომ მათაც გადადგან ეს ნაბიჯი, რამდენადაც სახელმწიფო ვერ ახერხებს დამნაშავის დაკავებას და შესაძლებელი ხდება და ხელფეხი ეხსნება სხვა პოტენციურ დამნაშავეებს. ძიმე სოციალური ფონი ლარის გამო ჩამოქცეული ეკონომიკა და არ მხოლოდ ლარის გამო, კოვიდის გამო ჩამოქცეული ეკონომიკა და შედეგად უმუშევრად დარჩენილი 10,000-ობით ადამიანი, კრიმინალი, რომელსაც ხელისუფლება ეპარტნიორება, საზოგადოების მნიშვნელოვანი ჯგუფების მობილიზებას, მობილიზებას ის ახდენს ქუჩის ავტორიტეტების მეშვეობით. მაგრამ ამის შემდეგი ნაბიჯი უკვე გახლავთ ბიზნესის კონტროლი კრიმინალების მიერ. ზუგდიდში საქართველოს ბანკის ძარცვიდან ორი დღის განმავლობაში ზუგდიდშივე ნიღბიანმა პირებმა გაძარცვეს ბენზინგასამართი სადგური. თეთრწყაროში უცხოელ ბიზნესმენს წაართვეს ფული. ავჭალაში სარაჯიშვილის ქუჩაზე ახალგაზრდა კაცი ჩაცხრილეს. ქობულეთში კი საინკასაციო კომპანიის კერძო დაცვის თანამშრომელი დააყაჩაღეს. და ეს სრული ჩამონათვალი არაა. საქართველოში კრიმინალის მატების პარალელურად ილია გელაშვილის შესახებ შსს-ს მიერ გავრცელებული ეს განცხადება 5 წლის შემდეგაც აქტუალურია. ძებნილი ილია გელაშვილის დასაკავებლად აქტიურად მიმდინარეობს ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები.